კესარია ფილიპესთა, კითხვიდა მოწაფეთა თვისთა დარქვა, გაითქვია კაცთა ძისა კაცისა ყოფა, ხოლო მათ რქვეს, რომელთა მე იოანე ნათლისმცემელი, რომელთა მე ელია და სხვათა იერემია, ვინა ერთი წინასწარმეტყველთაგანი, ხოლო მან რქვა მათ, თქვენ ვინ გონიე მე ყოფად? მიუგო სიმონ პეტრე და რქვა მას, შენ ხარ ქრისტე, ძე ღვთისა ცხოველისა. მიუგო იესო და რქვა მას, ნეტარ ხარ შენ სიმონ ბარ იონა, რამე თუ ხორცთა და სისხლთა არა გამოგიცხადეს, არამედ მამამან ჩემმან ზეცათამან, და მე გეტყვი შენ, რამე თუ შენ ხარ კლდე, და ამას კლდესა ზედა აღვაშენო ეკლესიაი ჩემი, და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას, და მიქცნე შენ კლიტენი სასუფეველისა თათაისანი, და რომელი შეკრა ქვეყანასა ზედა, ურულიყოს იგი ცათა შინა, და რომელი განხსნა ქვეყანასა ზედა, ხსნილიყოს იგი ცათა შინა, რომელსა უყვარდეს მამაი, ანუ დედაი უფროს ჩემსა, არა არც იგი ჩემ დაღირს, და რომელსა უყვარდეს ძე, ანუ ასული, უფროს შემსა, იგი არა არც ჩემ დაღირს, და რომელმან არა აღიღოს ჯვარი თვისი და შემომიდგეს მე, იგი არა არც ჩემ დაღირს, რომელმან მოიპოვოს სული თვისი, წარიწმიდოს იგი, და რომელმან წარიწმიდოს სული თვისი ჩემთვის, მან პოვოს იგი, რომელმან შეგიწყნარნეს თქვენ, მე შემიწყნარა, და რომელმან მე შემიწყნარო, შეიწყნაროს მომავლინებელი ჩემი, რომელმან შეიწყნაროს წინასწარმეტყველი, სახელად წინასწარმეტყველისა, სასყიდელი წინასწარმეტყველისა მიიღოს, და რომელმან შეიწყნარო.